სერგეი ესენინი. დედის წერილი. უკვე არ ვიცი, რა ვიფიქრო, დავწერო რაზე. ჩემი ცხოვრების განსასჯელად, როგორც სამხილი, აგერ აქ, ჩემს წინ, გამოჩორკნილი ხის მაგიდაზე, მიდევს წერილი, დედისაგან გამოგზავნილი. წერს: გენაცვალე, არ გვაშორებს დიდი სავალი. თუ შეგიძლია საშობაოდ იქნებ გვეწვიო. მიყიდე შალი. მამა შენს კი თბილი შარვალი. ხელმოკლედა ვართ, არც რა გვაქვს და არც რა გვაცვია. საშინელია, სულ არ მომწონს რომ ხარ პოეტი. ცუდი სახელი გაგვარდნია, ხმა მომიტანეს. ამას ნამდვილად არ სჭირდება მიეთმოეთის ჯობ და მინდორში გემუშავა ბავშვობიდანვე. მოვხუცდი უკვე და ყოველდღე თავს გრძნობ შეუძლოდ. მაგრამ თუ კი შენ კერიას არ გააციებდი, არ ვიქნებოდით როგორცა ვართ ახლა ჩვენ ურძლოდ და ჩემს კალთაში შვილიშვილსაც დავაძინებდი. შენ კი შვილები გაფანტე და მეც მიაბარე და შენ ცოლიც სულიოლად სხვასთან გაუშვი. ოჯახის გარეთ, უმეგობრო, მიუსაფარე, როსტარების და უხამსობის ფსკერზე დაეშვი. ჩემო სიცოცხლე, სიყვარული, რა გჭირს მითხარი? უწყინარი და თვინიერი იყავი ძველად და იმ წლებიდან არ გასულა ჯერ დიდი ხანი, რომ შენატროდა ალექსანდრე ესენინს ყველა. შენ იმედები გაგვიცნო, არ გაგვიმართლა. სწორედ ამიტომ მეწურება ტკივილით გული. სულ ფუჭი იყო მამა შენის ფიქრი იმაზე, რომ შენს ლექსებში უფრო მეტი მიკეღო ფული. თუმცა ხომ ვიცი, რაც არ უნდა ბევრი აიყო სახლში შენ მისი გამოგზავნა გაგიჭირდება. წარე სიმართლეს გეტყვი, მაგრამ შენი არ იყოს, ვიცი, პოეტებს ხელში ფული არ გიჩერდებათ. საშინელია, სულ არ მომწონს რომ ხარ პოეტი. ცუდი სახელი გაგვარდნია, ხმა მომიტანეს. ამას ნამდვილად არ სჭირდება მიეთმოეთის ჯობ და მინდორში გემუშავა ბავშვობიდანვე. თითქოს წყვდიათში ცხოვრობთ ახლა, გვაწევს ნაღველი, არ გვყავს ცხენები. აქ რომ იყო შენ, საკმარისად მაგ ჭკუის პატრონს გექნებოდა ფულიც, სახელიც, თანამდებობაც აღმასკომის თავმჯდომარისა. მაშინ ჩვენ საუქს არავის არ ვათქმევინებდით. შენც დაღლილობას ვერ იგრძნობდი მაშინ იმდენად. შენს ცოლს სართავთან დავსვამდი და ვართვევინებდი. ჩვენ კი შენს გვერდით გვექნებოდა წყნარი სიბერე. ჭმუჭნი წერილს და ვიძირებ იმ მწარე ფიქრებში. ნუ თუ ამ გზიდან ვეღარ გავალ, ვერსად გავაღწევ. მაგრამ ყველაფერს რას ვაპირებ, როგორ ვიქნები? მოგვიანებით საპასუხო წერილში დავწერ. პასუხი. კვლავ ძველებურად იცხოვრე, დედი. გიყვარ ვარ, ვიცი, გახსოვარ, ნატრო. თუმცა ვერ გაიგებ ასეთი ხვედრი რად მერგო, ცხოვრობ ამგვარად რატო? მან ზამთარია, მთვარიან ღამეს, ვიცი რომ გულში გაივლებ თითქოს გარეთ ვიღაცა შეთქვის ხეს არხებს და ფანჯარასთან ჩამოყრის ფიფქებს. ო, ამ ხარბუქში ვით დაიძინებ, საკვამურ მილებს ქარი აბღავლებს, გინდა წამოწვე, საწოლს ეძიებ, ხედავ კუბოა და შენ გმარხავენ. მე და ვითნელი თითქოს ათასნი, გალობს დუდღუნით ქარი მსტოვარი, ცვივა ფიფქები. კუბოს თავთან კი არც ცოლია და არც მეგობარი. მე გაზაფხული მიყვარს უფრორე. მიყვარს ტალღებად მომსხდარ ნაკადებს, რომ გასცქერი და თვალს ვერ უტოლებ, თითქოს ხომალდებს რომ მოაქანებს. თუმცა იმ გაზაფხულს, რომელიც მიყვარს, რევოლუციის სახელს ვუწოდებ. მხოლოდ მის გამო თუ ვებწვი სიტყვას, მას მოველი და მას მოუწოდებ. ჯერ კი სიბილწე გვახრჩობს, არ გვინდობს. ჯერ არ იცვლება ირგვლივ ამინდი. სული მიშფოთავს, სწორედ ამიტომ სმასა და ჩხუბში სხვას გადავედი. მაგრამ ძვირფასო, მოვა ის წამი, მოვა ნანატრი ხანა გჯეროდეს. ერთს ზარბაზანი ამას კალამი განატყუილად უნდა სჭეროდა. ნუ ჩაიქნი ამაოდ ხელი, ფული, დაღუპვა, ეს შენ წერ მაგას. ძროხა ხომ არ ვარ, ვირი ან ცხენი რომ გამდენ უნდა მომწყვიტო ბაგას. თავად გამოვალ, დრო რომ დადგება. როცა პლანეტას შეძრავს გასროლა, გიყიდი თავშალს, გამოგადგება მამას უყიდი რამე სახსოვრად. ჯერ კი ბუქია. ვით მე დავითნე, გალობს დუდღუნით ქარი მსტოვარი. ცვივა ფიფქები. კუბოს თავთან კი არც ცოლია და არც მეგობარი. ჯეიმს ჯოისი, წიგნიდან კამერული მუსიკა. ოცნებებში ჩაძირულო, გამოფხიზნე ჩემო სულო. დაიხსენე სიყვარულის ღრმა ძილსა და უხმო წამებს, ყური უგდე. ხეებიც კი მოლოდინით შემოსილა და ფოთლების შარიშური გათენებას მოასწავლებს. აღმოსავლეთ სისკიდულზე ძალას იკრებს განთიადი, ცეცხლის ალი მაღლა იწებს და ზეცაზე ნისლებს ფანტავს. ათთოლებს და აციმციმებს მზის სხივების ათინათი მორუხო და ოქროსფერი აბლაბუდის მსუბუქ ფარდას. ვიდრე ტკბილად, იდუმალად, საამო და მშვიდი რხევით ზანზალაკებს აჟღერებენ ყვავილები იმდენია და ზღაპრული ფერიების მომნუსხველი ქოროს ხმები ისმის ირგვლივ უთვალავი და ჰაერში იბნევიან. ნუ დამწუხრდები თუ ბრბოს სამიზნე ყალბი ყვირილის დროსაც შენახარ. მშვიდად ძვირფასო, განა შეძლებენ შენი სახელის რამით შელახვას. მათგან არავინ არ ღირს ცრემლებად, მათი სიცოცხლე ოხრაში გავა. ამაყად დახვდ მათ შემოტევას, როგორც უარყვეს, უარყო თავად. შენს მითრიდატეთ თავს ვთვლიდი ოდეს, უძლებდი შენგან შხამიან ნისლებს. მაგრამ შენს გულს რომ კვლავ უხაროდეს, დაუზოგავად დამლახრე ისევ. კვლავაც ატყვია მახვილს ალესის, შხამის წვეთები შენი ალერსის. ჩემმა ბაგენმა უცხო ფრაზებით ძვირფასო ბევრი სიბრძნე ამოთქვეს. ფობას გოსნები ალამაზებენ, უმღერ როგორც ტურფას ამოთხეს. არსად არ არის ტფობა მარადი, რომ არ ერგოს წვეთი ღალატის. როდის გვეწვია ტფობა, ხომ გახსოვს? თამაშობდი და თავს მორცხვად ხრიდი. მე კი ვიდექი შემფრთალი ახლოს. ტფობა იწყება კრძალვით და რიდით. თავდავიწყებულ მიჯნურებს გზნებით გვიყვარდა უწინ, მაგრამ რა ვუყოთ? უკანასკნელად ხვდებით სხვა გზები მიდის, რომელსაც უნდა გავუყოთ. დედამიწაზე კვლავ რომ ტრიალებს, თუმც სიყვარულის ხანგი აღარ ჟღერს, ხელი ჩავკიდოთ, ვიხეტიალოთ, რომ მეგობრობა მაინც გადარჩეს. ნუ მივატოვებთ ხალის წარსულთან, თუმც სიყვარული უკვე დასრულდა. მასხარა წითელყვითელი ჩაჩი დღეს უკაპუნებს მისი ხმა ისმის, მარტოობაში, სადაც ჩვენ ჩავრჩით, მხოლოდ ქარის თქვენს ახლა ხალისით. ფოთლები დარდით სულ არ ჩივიან, წლის ბოლოს ძირს რომ ჩამოცვივიან. ახლა, ახლა კიდევ და კიდევ ვილანელას ხმას ვეღარ გავიგებთ. ვაკოცოთ, ჩემო ძვირფასო, ვიდრე გაყურის დღის ბოლოს არსთა გამრიგე. ნუ რაფრის გამო ნუ დახვანდები. ბოლოს ყოველი ერთად გროვდება. უოლტ უიტმენი. ო კაპიტანო, ჩემო კაპიტანო. ო კაპიტანო, ჩემო კაპიტანო. დასრულდა მგზავრობა ხიფათით ახსავსე. მიწყნარდა ღელვა და ჩაცხრა ქარიშხალი. გაუძლო ხომალდმა უამრავ განსაცდელს. ნაპირს მივაღწიეთ, მშვიდობით დავბრუნდით. უკვე ახლოსაა მოჩანს ნავსადგური, ხედავ ხალხი გველის, რეკავენ ზარები, ჩვენი გამარჯვების ჯილდო, საზღაური. მაგრამ ო ეგ გული იცლება სისხლისგან, გემბანზე წითელი ლაქა მოჩანს. უკვე ვერაფერი აღარ შეიცვლება. ჩემი კაპიტანი სიკვდილმა შემობოჭა. ო კაპიტანო, ჩემო კაპიტანო, წამოდექ, უსმინე ზარი რომ გუგუნებს, შენ გეგებებიან მაღლა რომ ისვრიან ფერადი ლენტებით მორთულ თაიგულებს. წამოდექ, ეს დროშა ხომ შენთვის ფრიალებს, შენთვის აჟღერებენ ბუქსა და ნაღარას. შენ გესალმებიან, არ გესმის ძახილი, იქნება ხანგრძლივმა მგზავრობამ დაგღალა. აქეთ კაპიტანო, ო მამა ძვირფასო, ეს ჩემი ხელია შენი სასთუმალი. ალბათ მესიზმრება რომ ჩემს წინ გემბანზე წევხარ სიკვდილისგან ცივი და მდუმარე. ჩემი კაპიტანი პასუხს არ იძლევა, გაფეთქდა ბაგე და თანდათან ცივდება. ვეღარ გცნობს შეხებას, გული აღარ უძგერს, სული და სხეული ერთმანეთს ცილდება. ხომალდმა ნაპირას ჩაუსვა, უზადად დგას გამარჯვებული, ასრულდა რაც გვსურდა, მიზანს მივაღწიეთ. ხანგრძლივი, დამღლელი, ეს მოგზაურობა დამთავრდა, დასრულდა. ჩაჰპერეთ საყვირებს, დარეკეთ ზარები, მე კი წუხარების თრთოლვა მამიდანა. გემბანზე ჩამოწვა სიკვდილის მდუმარება. წევს გაცილებული, ჩემი კაპიტანი.